დილამშვიდობის, კიდევ ერთხელ მოგესალმებით სალონ მარიგოლდიდან საქორწილო სამზადისით, რომელიც ძალიან ბევრ დეტალს შეიცავს. მივესალმებით დიზაინერ თამარ ნადირაძეს, დილამშვიდობის. დილამშვიდობის. სალონ მარიგოლდის დაფუძნებელი და დიზაინერი. მოდით დავიწყოთ სამზადისით და როგორია მოთხოვნები უმეტესად ქართველი გოგონების, ანუ როგორი ვარცხნილობა სურთ, როგორი მეიქაფი, ანუ მაკიაჟი და აძლევთ თუ არა რჩევებს ამასთან დაკავშირებით? რა თქმა უნდა, აუცილებელია, როდესაც საქორწილო კაბა ირჩევა, კაბიდან გამომდინარე, მერე სახის ოვალიდან, თმის ხარისხიდან უკვე გამომდინარეა გოგონას ვარცხნილობა და ასევე მეიქაფი. და რაც შეეხება რა არის მოდაში, ჩვენთან საქართველოში ძალიან მოდაში შემოვიდა სიტყვა სადა. ძალიან. სადა კაბა მინდა, სადა მაკიაჟი მინდა, სადა ვარცხნილობა მინდა. თუმცა სადაც შეიძლება იყოს ძალიან მრავალნაირი და ლიკა ბაქანიძეს სტილისტს ვკითხავთ, რომ ამ შემთხვევაში სადაც არის და ლამაზი. აი ზურა გთხოვ აჩვენო ეს უკანა ხედი არის განსაკუთრებულად მომხიბლავი და აი ესე გავაფორმეთ კიდევაც. დიახ, კაბაც სვაროვსკის ელემენტებით არის დატვირთული ამ გოგონას კაბა და ამიტომ თმებშიდაც რაღაც ესეთი ელემენტი. მე მგონი საკმაოდ სადა ვარცხნილობაა. ნამდვილად სადაა და ყველანაირი რაკურსიდან კარგად ჩანს. გადავიდეთ ამ კუთხეში, სადაც მუშაობს ლიკა ბერაძე, რომელსაც ასევე მივესალმები. გამარჯობათ. ამ შემთხვევაში როგორია ტენდენციები და ითხოვენ თუ არა ასევე სადა მაკიაჟს? აქაც იგივეა ტენდენციები, სად რამდენად ითვალისწინებთ? ნუ სახის მიხედვით ვაკეთებთ მაინც ძირითადად. აი ამ შემთხვევაში, გოგონას შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ესეთი სახე აქვს, რომ ყველანაირმა შეეფერება თვითონ ღია ფერები, მუქში უფრო დაიტვირთებოდა. მუქი ფერები რამდენად უხდება ზოგადად საქორწილო კაბას? გასაგებია, ალბათ სადას ითხოვენ, იმიტომ რომ პატარძალი მაინც ყველაზე ლამაზია. მე რამ კი, რა თქმა უნდა, ლამაზია, მაგრამ იმ სილამაზეს რო კიდევ არ დაკარგავ და გამოაჩენ, ესეც დიდი ხელოვნებაა და რაც შეეხება მუქ ტონალობას და მუქ მაკიაჟს, ძალიან მიხარია, როდესაც ნობა და არასოდეს არ თვლიან იმას, რომ მაკიაჟი უნდა იყოს ძალიან სადა, იმიტომ რომ იციან მათთან ტელეკამერა, ფოტო, რამდენად იწოვს ამ ყველაფერს და ამიტომ ისინი არასდროს არ ხმარობენ ამ სიტყვას. თუმცა მინდა აღვნიშნო ეხლა, რომ უკვე წამოვიდა ის ტენდენცია, რომ ითხოვენ უკვე ერთმანეთის ქორწილებში, რომ ალბათ ექსტრავაგანტული მაკიაჟი გაგიკეთებიათ პატარწლისთვის, ვთქვათ. ვერ გიცნოს და ეს მომენტი არ მქონია, მე მინდა ძალიან ხმამაღლა ვთქვა, ეხლა ჯეოსტარელი დიტო გვყავდა ჩვენ და რუსკა და იყო ეს შეხვედრა იყო ჩემთვის დაუვიწყარი, როდესაც ჩემოვიდა ჩვენიდან წაიყვანა დედოფალი და იყო ძალიან აღფრთოვანებით ის, რომ ვაიმე რა ლამაზი ხარ. იყო შოკი, მაგრამ სასიამოვნო შოკი. მთავარია შოკი არ იყოს ისეთი, რომ შემდეგ ქორწილის გადახდაც აღარ მოგინდეს. 12 წელიწადი ამ სფეროში მოღვაწეობ და ჯერ ესეთი ცუდი შოკი არ მქონია ყოფილა ის შოკი, რომ აი ძალიან აღფრთოვანებული დარჩენილა, რომ ძმა შემოსულა და ეს შენა ხარ, მაგრამ ეს ყოველთვის ყოფილა სასიამოვნო. ძალიან დიდი ბოდიშის მოხვდით. მეც რაღაცა მომინდა, რომ ეს პატარძლის ამპლუა მოვირგო. და ამიტომ დროა მეც მივხედო ჩემს მაკიაჟს, რომელიც უკვე საქორწინო გახდება და ოდნავ მოგვიანებთ ისევ შემოგიერთებით, უკვე სახე შეცვლილი გავიხსენებთ იმ დროს, როცა ჯერ კიდევ პატარძალი ვიყავი. დროებით.